Ukrainaში ომის დაწყებიდან 294 დღეს უკრაინელმა სამხედროებმა დონეცკის და ლუგანსკის 13 დასახლებულ პუნქტთან შეძლეს მოწინააღმდეგე იერიშების მოგერიება და დარტყმები მიიტანეს. რუსი სამხედროების ტექნიკის და ცოცხალი ძალის განლაგების 5 ადგილზე, ასევე 4 სამეთაურო პუნქტზე. განსაკუთრებით რთული ბრძოლა მიმდინარეობს ბახმუთთან, როგორც პრეზიდენტმა ზელენსკიმ მორიგ ვიდეო მიმართვა შეთქვა, რუსებმა ქალაქი ფაქტობრივად გაანადგურეს. პარალელურად კრემლი განაგრძობს სარაკეტო და დრონებით დარტყმებს უკრაინის კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე. უკრაინის გენშტაბში აცხადებენ, რომ უკრაინის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემამ ქვეყნის სამხრეთით გაშვებული დრონების ნაწილის ჩამოგდება შეძლო, მათ შორის ხერსონის, მიკოლაევის და ოდესის ოლქებში. თუმცა რუსეთის იერიშების შედეგად ოდესის ოლქში ათასობით ადამიანი დენის გარეშეა დარჩენილი. რუსეთი განაგრძობს მძიმე არტილერიიდან ცეცხლის გახსნას დნეპროპეტროვსკის მიმართულებითაც, სადაც დარტყმების შედეგად 4 ადამიანი დაშავდა. ფრონტზე ვითარება ძალიან რთული რჩება. დონბასში საკვანძო მიმართულებებზე ბახმუტი, სოლედარი, მარინკა, კრემენა, ამ რაიონების მიწაზე უკვე დიდი ხანია ცოცხალი ადგილი არაა დარჩენილი, რომელიც ჭურვებითა და ცეცხლით არ იქნებოდა დაზიანებული. ოკუპანტებმა ფაქტობრივად გაანადგურეს ბახმუტი, დონბასის კიდევ ერთი ქალაქი, რომელიც რუსულმა არმიამ ამომწვარ ნანგრევებად აქცია.